ძალიან დიდი განწყობა არა გვაქვს. საშუალო. შენ უფრო ხარშიც ხდებოდით ახლა აღარ. ისეთი განწყობა აღარ არის როგორიც იყო. ვითარებიდან გამომდინარე. და როგორც შეგვიძლია უბრალოდ რომ ბავშვებს რომ გავახაროთ. ეს არის ჩვენი განწყობა, მეტი არაფერი, ჩვენი შვილები. გერჯერობით არ ვიცი როგორ მზადები. იმიტომ ახლა დავდივარ ფურთხელებს ვაკეთებ და მაგაცყიდი და მაგის მიხედვით თუ რამე დამრჩება მე მომემზადები მაგ. ძალიან კარგი ახალწელი ყოველას უხარია, მათ შორის არ არის გამონაკლისი წევანელი წელიც. მომემზადებით როგორ შეგვიძლია პანდემიასთან ცოტა გართულებულია ყველაფერი, გაძვირებულია, მაგრამ მაინც ახალწელი ყოველას გვეხარია. საახალწლო განწყობა ნამდვილად არა გვაქვს. მომზადებით ახლა მთავარი კონდეს ორი მომზადებას რა უნდა. ძალიან ბევრი გაჭირებული ადამიანია, ძალიან ბევრი მშირი ადამიანია და ამ დროს არ შეიძლება რომ შენ ცოტაცა კონდეს, არ გეცოდებოდეს სხვა, მე ასე ვფიქრობ. განწყობა კარგი გვაქვს რა თქმა უნდა, ემზადებით ახალი წლისთვის. ჩურჩხელები ამოვავლეთ, სახლში ამზადებთ პროდუქტებს, მაინც ასე თუ ისე ხვდებით ახალ წელს, ნაძვის ხემორთეთ, იმედი გვაქვს, რომ ამ წელში დავტოვებთ პანდემიას და მომდევნო წელში უკვე კარგად და ლამაზად ჯამთელად გადავალთ. და ისე რა, მაინც აი ძიდი. ეს ჩაიკე და შვილიშვილები ვერ ჩამოდიან, შვილიში არიან ჩემი ბიჭი და ამ კორონას გამო ვერ ჩამოვიდით ახლა ბატონი. ბავშვები ამხიარულებენ ახალ წელს ბავშვებისა. იმედით არ ვარ სავსე მიუხედავად იმასა, რომ ნუ ძალიან რთული ცხოვრება არის, ბარიერები არის, დისკომფორტი, მაინც მე მგონი კარგად უნდა გავატარო მე და ჩემი მოწაფეები ახალი წელი. რა ვიცი რა გითხრა შვილო, რა უნდა შეხვდე რა ვიცი. უკეთესი იყო უკეთესად რო ვიყოთ, მაგრამ რაცა ვართ ესეც არა გუშინ.